მათ არაფერზე უბნება ეს თითების მოძრაობა. აი ეს აი ეს სადღაც არ მინდა უბრალოდ გავიდე ჩემი კომპეტენციიდან, მაგრამ ფსიქიატრებმა ალბათ ხმა უნდა ამოიღონ რა, არ შეიძლება ესე. რა მიზანი ქონდა მიხელ სააკაშვილის პალატის კადრების გასაჯაროებას? ქართული ოცნების ფარული განზრახვა ვიდეო მასალის გამოქვეყნებიდან რამდენიმე წუთში გაცხადდა. სააკაშვილის პალატაში დამონტაჟებული სათვალთვალო კამერის ჩანაწერები სპეციალურმა პენიტენციურმა სამსახურმა 14 დეკემბერს დაახლოებით 20 საათსა და 20 წუთზე გამოაქვეყნა. ათწუთიანი ვიდეო მასალა, 8 ეპიზოდი, 4 თვის განმავლობაში, სხვადასხვა დროს გადაღებული კადრები სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა მაია ნიკოლეიშვილმა დაახლოებით 9 საათში შეისწავლა და პირველი დასკვნა პირდაპირ ეთერში დათო. ხომ არ გეჩვენებათ, რომ ის გარკვეულწილად საშიშიც არის ამისი ეს აგრესიები და თავდასხმები? ნიკოლეიშვილი ავითარებს აზრს, რომ სააკაშვილი ფსიქიატრიული პაციენტია. ძიმი ავადმყოფი არ არის, უბრალოდ ცუდად იქცევა თავს მსხვის ექიმებს და ამის გამო კლინიკაში მისი ყოფნა საშიშია. ამავე ეთში ნიკოლეიშვილი თავს მსხვის მედიკოსებს მესამე პრეზიდენტის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა დაწერა. ეს არის ბოლი და უბრალოდ თვალში ნაცრის შეყრა. ბოლი ამ სიტყვით აღწერს ამერიკელი, ევროპელი და ქართველი მედიკოსების 194 გვერდიან დოკუმენტს მაია ნიკოლეიშვილი. მე ვერ ჩათვლი, რომ ის არის ეს ვერდიქი ექსპერტი სამედიცინო დარგში, ის გახლავთ ასე ვთქვათ ექსპერტი პათოლოგი ანატომი და მას შეუძლია ისაუბროს გვამებზე. მაია ნიკოლეიშვილი წლებია ქართული ოცნებისთვის კრიზისული სიტუაციების დროს, როგორც სასამართლო სამედიცინო ექსპერტი, ავითარებს მოსაზრებას, რომელიც მართველ პარტიას ჭირდება. რის სანაცვლოდ ხდება ეს ყველაფერი? კორუფციის მკვლევარებმა აღმოაჩინეს 7.300.000 ლარზე მეტის ხელშეკრულება, რომელიც სახელმწიფომ მაია ნიკოლეიშვილის კომპანიას 2017 წლიდან დღემდე გაუფორმა. რეალ ექსპერტი გზებზე დაგებული ასფალტის ხარისხს და სამშენებლო სამუშაოებს ამოწმებს. ხალხის ფული მაია ნიკოლეიშვილის კომპანიის ანგარიშზე ტენდერების და გამარტივებული შესყიდვების გზით მიედინება. ნუ მიღებთ რა ძალიან ხო? ქალბატონო მაია. ნუ მიღებთ. რატომ უკვეთავს სახელმწიფო სასამართლო სამედიცინო ექსპერტს გზების და მშენებლობის კონტროლს და რის სანაცვლოდ მიიღო მილიონობით ლარი ნიკოლეიშვილმა? ეს რუსთავის მერიასა და მაია ნიკოლეიშვილის კომპანია რეალ ექსპერტ შორის 2022 წლის 18 აგვისტოს გაფორმებული ხელშეკრულება. აქ წერია, რომ 3 წლის განმავლობაში კომპანია, რომლის თანამფლობელი და დირექტორი ნიკოლეიშვილია, რუსთავში ინფრასტრუქტურულ პროექტებს შეამოწმებს და სანაცვლოდ 1.400.000 ლარს მიიღებს. 2022, 2023 და 2024 წლებში ნიკოლეიშვილმა წინასწარ იცის, რომ რუსთავის მერიიდან მას თითქმის 1.5 მილიონი შემოუღია. როგორ მოახერხა თქვენმა კომპანიამ, რომ მოიგო სახელმწიფო ტენდერები, ელექტრონული ტენდერები, ასევე თქვით, მომისმინეთ ქერას, თქვით, რომ ლანჩხუთი და ოზურგეთი მოიგესო, ჩვენ წავაგეთ წელს. ეხა გადაა დოკუმენტები მაქვს, ბატონო მაია. მოძა რუსთავი რა, უკანონოდ არის მოგებული? 6 მილიონზე მეტი გაქვთ მიღებული. რა გამოცდილება ქონდა თქვენს კომპანიას, ქალბატონო მაია? სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნით მაია ნიკოლეიშვილის კომპანია ობიექტებს არაჯეროვნა დამოწმებს. მაგალითად, ოზურგეთში რეალ ექსპერტის მოვალეობა იყო გზების მოწყობის, საჯარო სკოლების, ამბულატორიების, სკვერებისა და სხვა შენობა ნაგებობების სარეაბილიტაციო სამუშაოების კონტროლი. ექსპერტებმა დაწერეს, რომ ყველაფერი წესრიგში იყო. სახელმწიფომ ფული გადაიხადა და ობიექტები ჩაიბარა. თუმცა სახელმწიფო აუდიტორებმა შემოწმების შედეგად აღმოაჩინეს, რომ რაც აშენდა უვარგისი იყო. ეს დასკვნა აუდიტის სამსახურმა 2022 წლის მარტში დადო. თუმცა ამის მიუხედავად ნიკოლეიშვილის კომპანიას აგვისტოში რუსთავის მერიამ 1.400.000 ლარად იგივე მომსახურება დაუკვეთა. 2017 წლიდან აღნიშნული კომპანია არის სახელმწიფო კონტრაქტორი. ჯამში მიღებული აქვს მხოლოდ ელექტრონული ტენდერებით 6.629.000
ლარის კონტრაქტი. სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებიდან. ეს არის ოზურგეთის მერია, კწანისის გამგეობა, ჩუღურეთის გამგეობა, ეს არის რუსთავის მერია, რუსთავის კორპუსი, ლანჩხუთის მერია. ეს ფოტონი ადასტურებს, რომ ნიკოლეიშვილი, რომელსაც ჩვენს ქვეყანაში სასამართლო სამედიცინო ექსპერტად იცნობენ, ახალ დაგებული ასფალტის ხარისხის მაკონტროლებელია. რატომ გარბი ხართ? უბრალოდ არ მესმის ხო? არ გავიწყო კომენტარს, არ გაძლევთ ტევე პირველს არ ვაძლევ კომენტარს. მაია ნიკოლეიშვილის ფულს მხოლოდ ბიუჯეტიდან არაძლებენ. მის დამკვეთებს შორის ტენდერებში გამარჯვებული კომპანიებიც არიან. სამუშაოებს მაია ნიკოლეიშვილის კომპანია ამოწმებს და ნიკოლეიშვილის გაცემული დასკვნებით ობიექტებს სახელმწიფო უწყებები იპარებენ. მაგალითად, მელიქიშვილის ქუჩაზე ჩატარებული სამუშაოების ექსპერტიზის დასკვნა რეალ ექსპერტმა დაწერა. წარმოუდგენელია, რომ მრავალმილიონიან ტენდერებში, მით უმეტეს საგზაო ტენდერებში და სადაც რაიმე ლაბორატორია და ექსპერტიზაა, ვინმე შემთხვევით ტენდერი მოგაგებინოს და შემთხვევით უბრალოდ მოიგო, ხო? ეს არის გამორიცხული, კორუმპირებული ქართული ოცნების პირობებში და ამ ბიუჯეტს არ იგებს ხოლმე როგორც წესი თავის მეგობრებზე, ძმაკაცებზე, ნათესავებზე, ქართული ოცნების დეპუტატებზე, მათთან დაკავშირებულ კომპანიებზე ან იმ ადამიანებზე, რომელსაც შემდგომში იყენებს უკვე ქართული ოცნება. საჯარო რეესტრის მონაცემებით, მაია ნიკოლეიშვილის კომპანიაში კიდევ 3 მეწილი ყავს. იმის გამო, რომ ნიკოლეიშვილი კითხვებს გაიქცა, ჩვენ ოფისში მივედით მის ბიზნეს პარტნიორებთან იმის გასარკვევად, თუ რა როლი აქვს ტენდერების მოგებასა და მილიონების მიღებაში მათ დირექტორს. რეალ ექსპერტის იურიდიული მისამართი ათონელის 23 ნომერია. შაბათის ეთერს ამ მისამართზე კარი არ გაქვს. კორუფციის მკვლევარებს აქვთ ეჭვი, რომ მილიონები, რომელსაც მაია ნიკოლეიშვილის კომპანიას აძლევენ, არის ჯილდო იმ პროპაგანდაში მონაწილეობისთვის, რომელსაც ხელისუფლება აწარმოებს. მიხეილ სააკაშვილის შეურაცხადობაზე საჯარო მინიშნებები პირველი არ ყოფილა. 2014 წელს მაია ნიკოლეიშვილი, ო ექსპერტი, რომელიც ჰაკიმ ფაშას სახელით გავრცელებული დურამჟვალიას კადრების შემდეგ ავითარებდა მოსაზრებას, რომ ექსპრემიერი მოკლეს. ზურაბ ჟვანიას და რაულ უსოპოვის ფოტოები სათაურით სააკაშვილმა მოკლა ჟვანია YouTube-ზე 2014 წელს ატვირთეს. ჰაკიმ ფაშას ჩანაწერა ცნობილი მასალა პრაქტიკულად მიანიშნებდა, რომ ყოფილ პრემიერ მინისტრს სხვადასხვა სახის ფიზიკური დაზიანებები ჰქონდა. ტუჩის, თავის და მკერდის მიდამოებში ჩანდა საეჭვო ზონები, რაზეც ექსპერტი ნიკოლეიშვილი არ გამორიცხავდა, რომ დაზიანებები საფერფლეთი იყო მიყენებული. ექსპრემიერის საქმის გამოძიებაში მაია ნიკოლეიშვილი დამოუკიდებელი ექსპერტის სტატუსით იყო ჩართული. ჰაკიმ ფაშას სახელით გავრცელებული მასალების შემდეგ სწორედ ის უწევდა პროპაგანდას ვერსიას, რაც ქართული ოცნების ინტერესში შედიოდა, რომ ზურაბ ჟვანია სააკაშვილმა საფერფლეთი მოკლა. იყვნენ ადამიანები, მათ შორის იურისტები, მათ შორის სამედიცინო ექსპერტები, ვინც ეწეოდა სპეკულაციას და აგრძელებდა ხელისუფლების ნარატივს, თითქოს და ზურაბ ჟვანიას ჰქონდა ტრავმული დაზიანება მიყენებული. რაც საფერფლეთი, თან ესე ხას უსვამდნენ საფერფლეთიო. რაც შემდეგ აბსოლუტურად გამოირიცხა მარტივად. როდესაც ამ საქმის სასამართლო განხილვა შედგა, დაიკითხა არაერთი ექსპერტი, მათ შორის პროკურატურის მიერ წარმოდგენილი ექსპერტები და მათ ერთი სიტყვითაც კი ვერ ახსნეს, როგორ შეიძლებოდა ადამიანს მიეღო თავზე იმ დაგვარი დაზიანება, რაზეც სპეკულაცია მიდიოდა და თავის ქალა არ ყოფილიყო დაზიანებული. მაია ნიკოლეიშვილის გვარი ფიგურირებს თამთა თოდაძის საქმეში. დაკრებულოს ყოფილ დეპუტატს ილია ჯიჟკარიანს სექსუალურ დანაშაულს და ფიზიკურ ძალადობას ეტავებოდნენ. ჯიჟკარიანის ადვოკატებმა დაიქირავეს დამოუკიდებელი სამედიცინო ექსპერტი, მაგრამ ნიკოლეიშვილმა დასკვნა ისე მოამზადა, რომ ძალადობის მსხვერპლი ქალის სხეული საერთოდ არ დაუთვალიერებია.
გიდასტურებთ, რომ მაია ნიკოლეიშვილი ნამდვილად მეორე მხარის კერძო ექსპერტი იყო, რომელსაც თვალით არ ვუნახივარ, თუმცა მტკიცებით ფორმაში ირწმუნებოდა, რომ დაზიანებები არ მქონდა. პროკურორის დასმულ შეკითხვაზეც მნახა თუ არა, თავადაც დაადასტურა, რომ არ ვუნახივარ. სასამართლოები ღია იყო და ვფიქრობ, შეგიძლიათ ამის შესახებ ინფორმაციაც გამოითხოვოთ. ეს კადრები 2018 წელს ივნისის თვეშია გადაღებული. ამ პერიოდში სასამართლოში ხორავას საქმის განხილვა მიმდინარეობდა. მაია ნიკოლეიშვილმა, როგორც დამოუკიდებელმა ექსპერტმა, სასამართლოშიც და პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ახალი ვერსია გააჩინა. კატეგორიულად გამორიცხა, რომ ევან დადუნაშვილს სასიკვდილო ჭრილობები დანით ჰქონდა მიყენებული. ის ამტკიცებდა, რომ თითქოს არასრულწლოვანი მაკრატლით მოკლეს. დანაშაულის სხვა იარაღის გაჩენა საქმეში მაშინ ბრალდებულებს პასუხისმგებლობას არიგებდა. დაასკვნა, რომ თურმე მაგრატლით არის ჩემი შვილი მოკლული. აი ამან ყველაზე მეტად აღმაშფოთა. როგორ შეიძლება იქ მაგრატელი ყოფილიყო ნახმარი? ახლა ექსპერტ ნიკოლეიშვილს, როგორ ჩანს, ახალი მისია აქვს. უნდა დაამტკიცოს, რომ სააკაშვილს საზღვრებს გარეთ მკურნალობა არ სჭირდება. რაც უცხოელმა და ქართველმა ექსპერტებმა 194 გვერდიან დასკვნაში დაწერეს, ყველაფრის დიაგნოსტიკა და მკურნალობა საქართველოშიც შეუძლია მიხელ სააკაშვილს, ამტკიცებს რეალ ექსპერტის დირექტორი. მე ერთხელ უკვე გამოვიყვანე საქართველოს ყვლიადიდან.